როგორ მიდის პროცესი? Ერთი მხრივ სახეზე გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემები მოსამართლეთა დანიშნვის პროცესში, პრობლემები როგორც თვითონ უკვე ითქვა არაერთხელ საჩერსო საზოგადოების მხრიდანაც, იმიტომ რომ საერთოდ ეს პროცესი მიდის, ეს არის უკვე პრობლემა რეფორმებამდე და მეორე მხრივ შედარებით გასაგები და ოპოზიციისთვისაც სასურველი პროცესი, როცა ცესკოს ახალი ხელმძღვანელის შერჩევაზეა საუბარი. თითქოს და ერთ მიმართულებაში უფრო მეტ დათმობას აქვს ადგილი, მეორე მიმართულებაში არის ხელისუფლება ძალიან ხისტი და შეუვალი. აი რა შეგიძლია თქვა ამ ეტაპზე? Აი კონკრეტული პუნქტების შესახებ, რომელსაც თქვენ ხელი არ გაქვთ მოწერილი, მაგრამ რომელიც თქვენთვისაც ისეთივე არსებითია, როგორც ყველა მოქალაქისთვის ამ ქვეყანაში. Მოგესალმებით ნინო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Რაც შეეხება გავყოფ მე ამ ორ საკითხს და პირველ საკითხს მიუბრუნდები ცესკოს, მე ბოლო საკითხს ცესკოს საკითხს და შერჩევის პროცესს. Მე არ ვიქნებოდი ისეთი ოპტიმისტური, როგორც თქვენ აღწერეთ ჩემი პოზიციაზე, იმიტომ რომ დიახ, მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ ზეწოლის შედეგად თამარ ჯვანიას მოუწია წასვლა, უბრალოდ ქართულ უცხოებას მოუწია მისი გადაყენება, თუმცა მე მქონდა გასცდა და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს განცდა, რომ ახლა ქართული უცხოება შეეცდება, რომ რაღაც ანაზღაურება მოახდინოს იმ დანაკლისის, რაც ამ თამარ ჯვანიას წასვლით განხორციელდა, ხო? Და ჩვენ ნახეთ ახლა ეს ზურაბიშვილმა, სალომე ზურაბიშვილმა გამოაცხადა კომისიის შექმნა და ამ კომისიასთან დაკავშირებით უკვე კითხვის ნიშნები არსებობს და აქ არასამთავრობო ორგანიზაცია ძალიან კაფეო ჩამოაყალიბეს, უბრალოდ გაუგებარია კრიტერიუმები, რა კრიტერიუმებით არის შერჩეული კომისიის ეს წევრები, მე აკადემიის ნაწილს გულისხმობ, რატო არა მაგალითად ერთი სასწავლო დაწესებულიდან სამი, სხვა დაწესებულიდან არც ერთი, რომ შეიძლება ყოფილიყო, მათ შორის მაღალი რეიტინგის მქონე დაწესებულებებიდან. Mai ceri mati aset cu profesie, biti garco, ucidat, am de adecvaturia შეჩეჩევის პროცესთან, ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ არის და ასევე ის ვადები, ის მოკლე ვადები, რა ვადებშიც დაინტერესებულმა ადამიანებმა უნდა შეიტანონ დოკუმენტები, ხო, საკონკურსო დოკუმენტაცია. თქვენ იცით, რომ საბოლოო ვადა არის ორშაბათი 6 საათი. ბუნებრივია, მსურველ ადამიანს და ესეთი უნდა იყოს ძალიან ბევრი, იმიტომ რომ მეტი არჩევანი იყოს და თქვენ იცით, რომ ერთ კანდიდატურას ორი ადამიანი უნდა იყოს წარდგენილი, მითხოს დიდი უნდა იყოს არჩევანი, რომ რეალური შესაძლებლობა შეიქმნას ადეკვატური და კვალიფიციური ადამიანი შერჩევის. Ამ მოკლევადაში ეს ცოტა სირთულეებს წარმოადგენს და ამიტომ ესეც გარკვეულ კითხვებს ნიშნავს ბადეს. ბატონო აკაკი, აი რა ბერკეტი გაქვთ თქვენ ოპოზიციას ხელთ იმისთვის, რომ პროცესი მართლაც ბოლომდე გააკონტროლოთ და ამ პოზიციაზე შეირჩეს უხარვეზოთ, აი კითხვის ნიშნების გარეშე პირი, რომელსაც ენდობით უპირობოთ თქვენს ქვეყანაში ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია? Nino, ეს კითხვა ხო ის ძალიან ზოგადი კითხვაა, იმიტომ რომ ეხა ეს თქვენ დამიკონკრეტეთ. თქვენ დამიკონკრეტეთ რა ბერკეტი გაქვთ ხელთ? ანუ ლოგიკური კითხვა არის. დიახ. დიახ, ძალიან ლოგიკური კითხვა არის და ამაზე პასუხი არის საჭირო და მნიშვნელოვანია ამაზე კაფეო პასუხი იმისათვის, რომ ჩვენ მოვახდინოთ ადამიანების დარწმუნება იმაში, რომ შემოდგომაზე არჩევნებზე მოვიდნენ, ხო? მოკლევადიანი ესეთი ბერკეტები არ არსებობს გარდა მხილებისა და რასაც ოპოზიცია აკეთებს ძალიან ინტენსიურად და აქტიურად, როდესაც ყველა ამ პროცესს მან დარღვევებს, არასწორ პროცესებს, საასაჯაროებს და ამ შესახებ ინფორმაციას აწყვის მოქალაქეებს, ხო? ეხლა მე არ ამაქვს ოპტიმიზმური დამოკიდებულება ცესკოს წევრებს და თავმჯდომარეს შეჩევა და მიმართებაში და ეს კიდევ უფრო გამოიკვეთება აი ამ რამოდენიმე დღეში, ვინ მოახერხებს შეტანას კონკურსის წესს და მე ვის შეარჩევენ, ვინ იქნება შერჩეული კანდიდატურებად და წარდგენილი პარლამენტში, ხო? მნიშვნელოვანია რომ ნდობა რომ იყოს ცესკოს წევრებისა და თავმჯდომარეს მიმართ, მნიშვნელოვანია რომ მოხდეს ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის შეთანხმება, ანუ 2/3 უნდა იყოს გადაწყვეტილება მიღებული. ხა თუ აი ეს ვერ მოხდება და მე ბარიერი იწევს თქვენ იცით, მეორე არჩევანზე 3/5 და მე უბრალოდ უმრავლესობა რაც ბუნებრივია ნდობა არ იქნება და აქ ქართული ოცნება შეეცდება საკუთარი კანდიდატურის გატანას. აი აქ ჩდება კითხვა, რაც არის უკვე და რაც ვიცით ჩვენ, შემადგენლობა კომისიის, ვინც ეს უნდა გადაწყვიტოს, რამდენად იძლევა ოპტიმიზმი საფუძვლად? ახლა მე მაქვს ხელთ ეს კომისია, ბევრი ნაცნობი გვარია, ბევრი სანდო გვარია და ბევრიც ჩემთვის უცნობი, ჯერ უნდა გავარკვიო ვინ არის ეს ხალხი, რომ ზუსტად ჩემეძლოს თქმა, რამდენად შესაძლოა იყოს ოპტიმიზმი საფუძვლად? თქვენ რა იცით ამის შესახებ? დიახ, ანუ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხა იმ არასამთავრობოებთან მიმართებაში, ვინც იქ არიან, კითხვის ნიშნები არ არსებობს. Te ხმუნებრივია, ხო, ვერც შეძლებდა ამ ორგანიზაციების გარეშე რომ შეექმნათ ეს კომისია, კიდევ უფრო დიდი კითხვის ნიშნები გაჩნდებოდა და აპრიორი უკვე ცხადი გახდებოდა, რომ სიყალბესთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება აკადემიის წარმომადგენელთა მიმართებაში, ხა მე მათ პირონ უთვისებებში ვერ შევალ და არ შევალ, უბრალოდ აი შერჩევის კრიტერიუმები არის მართლაც საკვირველი, თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთი დაწესებულებიდან არის 3
ადამიანი, როცა სხვა დაწესებულებიდან არ არიან წარმოდგენილი ამ კომისიაში, სხვა სასწავლო დაწესებულებიდან. მით უფრო ისეთი დაწესებულებიდან, რომელსაც მაღალი ავტორიტეტი აქვს და ძალიან ბევრი კვალიფიციური ადამიანი მუშაობს ამ დაწესებულებებში, ხო? შემიძლია ბევრი ჩამოვთვალოთ, არ ჩამოვთვალოთ. ამიტომ უკვე თავიდანვე გაჩნდა კითხვის ნიშანი და კითხვის ნიშანი გაჩნდა ამ ვადებთან დაკავშირებით. თავარი იარაღი და ბერკეტი, ხა მეორე სხვის სასამართლოსთან მიმართებაშიაც ხდება, ხედავთ, ხო? ძალიან კაფიოდ აფიქსირებს ქართული ოცნება თავის პოზიციას, რომ არაპირებს შეასრულოს შარმიშერ შეთანხმება, რომელსაც მოაწერა, იმიტომ არ უნდა დაუშვეს რაიმე სახის კომპრომისი, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ კომპრომისი თუ დაუშვეს, ის კლანი ჩამოეშლება, რომ კლანის წევრები შეიძლება შეეშინდეთ, შეიძლება უკან დაიხიონ და არა და წინ არჩევნები არის, არჩევნები რეფერენდუმი არის, გადამწყვეტი არის ჩვენი ქვეყნისათვის და იქ მათ დაჭირდებათ სასამართლო, იმიტომ რომ 20-20 არჩევნების შემდეგ ნახეთ, რომ სასამართლომ და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ტექნიკური მიზეზებით ფაქტურად არც ერთი საჩივარი არ მიიღო, ხო? იგივე როლის თამაშს აპირებს სასამართლო, ამიტომ თავი არის ხა ჩვენი მხრიდან, პარტიების მხრიდან მეტი კომუნიკაცია და ურთიერთობა მოქალაქეებთან და ჩვენ უნდა ვიყოთ მთელი ამ თვეების განმავლობაში ძალიან მობილიზებულები, ძალიან აქტიურები, ძალიან ინტენსიურად ჩართულები პროცესში, მათ შორის ხმის დაცვის პროცესში. ბევრი მოქალაქე უნდა მივიდეს არჩევნებზე, იმიტომ რომ ეს არჩევნები არ არის მხოლოდ ადგილობრივი საკითხების. აი ეს არჩევნები არის, აი მათ შორის აი 53%-იანი ტესტი რაც არის, ხო? 53%-ზე ნაკლები უნდა აიღოს ქართულ მოსულმა, რომ ვადამდელი არჩევნები დაინიშნოს. ამისთვის საჭირო ყველას აქტიურობა, ჩვენი მოქალაქეების აქტიურობა, მით უფრო მან მისვლა არჩევნებზე და მე თუ საჭირო გახდა ხმების დაცვა. ამიტომ ეს არის ძირითადად პოლიტიკური და პროტესტი. ეს არის მთავარი იარაღი, რაც აქვს დღეს ოპოზიციას, რაც აქვს ამ ქალაქ საზოგადოებას, რაც აქვს ჩვენს მოქალაქეებს და მთავარი კიდე ერთი მნიშვნელოვანი გამორჩეული მომენტია. აი ვასრულებთ უკვე მოკლედ თუ შეიძლება. საერთაშორისო დამკვირვებლები ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მუშაობთ ჩვენს პარტნიორთან, რომ ბევრი დამკვირვებელი ჩამოვიდეს საქართველოში 2020-ში, გახსოვთ რომ ეს ვერ მოხერხდა კოვიდის გამო. ეხლა არის ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა და ერთობლიობაში ეს მოიტანს იმას, რომ ჩვენ ვაიძულებთ ხელისუფლებას რომ დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. ეს ძალის ხმება ერთი. მადლობა, აკაკი მინაშვილი. ვადამდელი არჩევნები. დიახ, მადლობა.